მუშა ძაღლებიდან პირველს დავასახელებდი გერმანულ ნაგაზს, მეორე ჯირს დავასახელებდი ბელგიურ ნაგაზს, მალინუას, მესამე ჯირსაც დავასახელებდი როტვეილერს, გერმანულ ჯიშს, მშვენიერი ჯიშია. აი ამ ჯიშზე მაგალითად წერია, რომ მშვენიერი ჯიშია, მაგრამ აქ ზოოაგრესია. და მართალია. სხვა ცხოველების მიმართ. ბოქსიორი, მშვენიერი ძაღლია, უნიკალური ჯიშია. გერმანული ბოქსიორი. ნაკლებ აგრესიულებზეც გითხარით. რეტრივერი, ლაბრადორ რეტრივერი. თუმცა მაგასშიც კი აღმოაჩინეს აგრესია. ძალიან დიდი. გოლდენ რეტრივერი, პატარებიდან შიცუ, მოპსი, ბეგი ქვია ჯიშს. შოტლანდიური ნაგაზი, მშვენიერი ძაღლია. ფრანგული ბულდოგი, ძალიან კარგი ძაღლია. ყველა ჯიშისგან შეგიძლიათ გამოიყვანოთ აგრესიული ძაღლი. ყველა ჯიშისგან. თუ არასწორად მოუვლით.